ჩემი ფავორიტი ფერია ლურჯი და ყოველთვის მინდა და სულ ფიქრობდი ხოლმე რომ აი რატომ ლურჯი თვით არ დავიბადე როცა არსებობს ვთქვათ ქერა წითელი ყავისფერი შავი თმა და აი რატო არ ხდება რომ ესეთი სფერითაც იბადებოდნენ ადამიანები ასე იმიტომ გამოვიყურები რომ პირველ რიგში ხელოვანი ადამიანი ვარ საკუთარი თავის გამოხატვა ხელოვნების სფეროებით მიყვარს და ვცდილობ რომ ჩემი შინაგანი სამყარო შემოქმედებით გადმოცე და ვიზუალით მეხმარება ასე ვთქვათ გადმოცე ეს ყველაფერი ძალიან ძალიან მომწონს ჩემი გარეგნობა და ესე ვამბობ ხოლმე რომ არა ადამიანურად გამოვიყურები და ადამიანურად ხმებს არასდროს აღარ შევიღებავ მეთქი. ყოფილა რაღაც მომენტები რომ ვიღაცას სრულიად უმიზეზო აგრესია გამოუხატავს რომ რა არის რა ფერია და რა გახატია და როგორ შეიძლება და ქართველობა წაგვართვეს და ქართველობა სულ დაკარგეთ და ქართველ მანდილოს ან ეს არ ეკადრება ან რას გავს პატრონი არ ყავს საკმაოდ რთული არის გამოიყურება და საქართველოში განსხვავებულად ხშირად ხდება უსიამოვნო ფაქტები ყოველდღიურობაში, თუნდაც ტრანსპორტში, თუნდაც ავტობუსის გაჩერებაზე, ამოსულა ადამიანი და თქვია რომ შენ სატანისტი ხარ, ან ეს არ ცოდნია რომ უბრალოდ აქსესუარის გამო უთქვამს რომ შენ ნახარ ქრისტიანი და ასე შემდეგ. ცუდი დამოკიდებულება, აი განსაკუთრებულად აი ჯვრის წერის დროს მამაოები ასე მგონია ვერ მიტან. 1000 შენიშნას მაძლევს მამაო. აქ დადექი, აქედან არ გაინცრე და აი გრძნობ რო ჩემი თმების ფერის გამო მეკცევა ასე. 5 ივლისის შემდეგ არ ყოფილა რაფერი, იმიტომ რომ მაქსიმუმ გადაღებებზე გავიდე და მართლა არ გოდივარ სახლიდან. 5 ივლისის მომენების დროს არ ვიყოფებოდი საქართველოში. Facebook-ის საშუალებით გავიგე ყველაფერი თუ რა მოხდა იმ დროს საქართველოში. მეგობრები მწერდნენ რომ ანუ აქთ აეროპორტში ეცადე ცოტა ისე ჩაიცვა რომ ვინმე არ გცემოს 5 ივლისის მომლენების მერე უკვე დარწმუნებული არ ვარ რამდენად მთლიანი დაუბრუნდები სახლში ორი კვირის განმავლობაში ცოტა გამძაფრდა ხალხის აგრესია ქუჩაში მაგრამ ჩემს მიმართ პირადად და ჩემნარი იმიჯის ადამიანების მიმართ საქართველოში ზოგადად ხშირ თითქმის სულ იყო მსგავსი დამოკიდებულება უბრალოდ პერიოდულად მძარფდებოდა ხოლმე 5 ივნისის მერე იყო გადაღებაზე ეკლესიაში რომ მამაო ესე იგი ერთ ადგილზე არ გამაჩერა აქ ნუდგები იქ ნუდგები ამას მოაკეთებ საბედნიეროდ მყავს ძალიან ძალიან კარგი მეგობრები და ბევრი ადამიანი გვერდით, ვის იმედით შემიძლია მქონდეს. თუმცა ვიტყოდი, რომ სახელმწიფოს იმედი ნამდვილად არ მაქვს. მქონია მსგავსი შემთხვევა, დამჭირდა სამართალდამცავების დახმარება, გამოვიძახე ადგილზე, თუმცა მათი მხრიდან აშკარა იყო ჩემდამი დამოკიდებულება, აგდებული დამოკიდებულება ჩემი გარეგნობიდან გამომდინარე. სამართალდამცავების მხრიდან ცოტა ცინიკური დამოკიდებულება არის, რომ გონიათ რომ ანუ ჩვენ ვიწვევთ
ამიტომ კანონის და სამართალდამცავების იმედი ჯერად არ არის გამოსავალი, ამიტომ ჯობია საკუთარი თავის იმედი ქონდეს. გადავედი საკუთარი თავის კომფორტულ ზონაში ყოფნის ლეველზე, ესე ვთქვათ. ანუ ამ ეტაპზე ვიტყვი, რომ ძალიან მინდა, რომ ჩემს ქვეყანაში დაფასდეს თუნდაც პროფესია, თუნდაც შრომა, თუნდაც ადამიანის თავისუფლება, თუმცა სადაც თავს უკეთ ვიგრძნობ და უკეთესი პირობები მექნება, თუნდაც იმისთვის, რომ განვითარდე ჩემს პროფესიაში და მქონდეს ხელშეწყობა. ჩემი სურვილიც იქნება, რომ სამომავლოდ ალბათ საზღვარგარეთ გავნარკვევ. განვაგრძო კარიერა, იმიტომ რომ მაქ ვერაფერს პერსპექტივას სამწუხაროდ ვერ ვხედავ. საქართველოში ვაპირებ ცხოვრებას. იცით რას ვამბობ ხოლმე, ღმერთმა იცი არ გამაჭიროს, რომ საზღვარგარეთ მომიწიოს სამუშაო წასვლა მეთქი. ეს არის ყველაზე უკანასკნელი გამოსავალი ჩემთვის.